მე ვარ მანანა გურგენაძე, ვამზადებ ხელნაკეთ ნივთებს. ეს არის ჩემი პატარა სახელოსნო, რომელიც ჩემივე საცხოვრებელ სახლში გამოვყავე პატარა ფართი და ვაქცია ჩემი ცხოვრების ჯერ გადაცება იყო და შემდეგ შემოსავლის წყაროდ და პატარა ბიზნესად. რაღაცა ეტაპზე ვარ უკვე მისული, იმიტომ რომ ჩემი პირადი მომხმარებელი, ასე ვთქვათ, უკვე მყავს და რაც ისე მცირე აუდიტორია. განათლებით პოლიტექნიკური ინსტიტუტი მაქვს დამთავრებული, რაღაც ეტაპზე მუშაობდი პროგრამისტად, შემდეგ მუშაობდი სკოლაში. მაგრამ ის პერიოდი როცა დადგა ეს 90-იანი წლები და გაიყინა სრულიად ყველაფერი, ვცდილობდი რაღაცა შემოსავლის წყარო მეძებნა. თავიდან რაღაცას გვსვდიათ, ყველა მაინც მქონდა შინაგანაც, საკმაოდ წარმატებულად სხვათა შორის, ჩემი ნაკსოვები საფრანგეთშიც იყო გამოფენაზე, მერსედეს-ბენცის გამოფენებზე. შემდეგ რაღაცა ცოტა თოჯინებისკენ გადავიხარე, გავაკეთე რამოდენიმე ცალი, რომელიც ძალიან მოეწონა ახლობლებს, საჩუქარებად გავაკეთე და შემდეგ მივხვდი, რომ ეს ჩემი საქმე იყო. ზოგჯერ მეუბნებიან, რომ ძალიან კეთილი თოჯინები ყავთო და ვცდილობ, ეთქვა, მაინც ჩემი ხასიათი გადადის, როგორც წამიკითხა. ჩემი ხასიათში ჯდება ეთყობა და არ მიყვარს ის უსახური თოჯინების კეთება. როცა მუშაობ, მუშაობის პროცესში ვითარდები. ესე კონკრეტულად ვერაფრით ვერ იტყვი, რას გავაკეთებ და რა იქნება. უბრალოდ მუშაობ და გამოგდის რაღაც. ჩემი პირველი გაკეთებული თოჯინა რომ ვნახე წლების მერე, ის თუ ვინმეს მოეწონა, მე თვითონ გავგიჟი, მაგრამ ის ხო ნელ-ნელა ვითარდები მერე, ხო, რასაც აკეთებ. მთავარია ადამიანმა რაღაცა უნდა დაიწყო ჩემი აზრით. ისე რომ ესე იჯდე და ვაი რა გავაკეთო, არა, რაღაცით უნდა დაიწყო აუცილებლად და არ ხდება ეს ერთ დღეში და ორ დღეში, წლები ჭირდება ალბათ უკვე სრულიად თავიდან ბოლომდე სულ ხელით არის შექმნილი ეს სახე, მოხატვა ჩემით მაქვს მოხატული. მთლიანად ეს არის დაწყებული ჩვეულებრივი ფოლგის კარკასი. საბოლოო ჯამში ვღებულობთ ამას. შრომატევადი არის მართალია, მაგრამ მაინც გათვლილი ვარ რამდენად ხელმისაწვდომია თვითონ მომხმარებლისთვის. ამიტომ ვცდილობ, რომ ეს კატასტროფული ფასები რაღაცები არ მქონდეს. იმიტომ რომ მომხმარებელმა ბევრს მოწონს, მაგრამ ახლა რეალურად რაც ჩვენ ყოფას შეეხება იმის და მიხედვით. აი საყვარელი რომ ვაკეთებ ყველას ცალ-ცალკე ვეფერები, მაგრამ რომ დამჭირდეს მე ჩემთვის, აი ეს ეგ რა მაქვს პატარა თოჯინა გადადებული, რომელსაც არ ვამთავრებ, მხოლოდ იმიტომ, რომ ვინმე არ წაიყვანოს. ამიტომ ბოლომდე არ ვასრულებ, ეთქობა ის თოჯინა მიყვარს.